ოჯახი. აქედან გავას მოვიკითხავ, გავას. მოვიკითხავ, გავას და გავაზელები. გავაზელები. მოვიკითხავ აქედან და ერთმა ჩემმა ახლობელმა დამირეკა, რომ ზავოდობაზე დამპატიჟა. უ რა მაგარია. აი მე გაგახსენდა ხო? გამახსენდა რა. რო ჩავედით, თამადაც ისეთი მოიყვანეს ჩემო პაატა, რომ სპეციალურად მოიყვანეს ესეთ ენა გვიტი კვიმატი. ხო, კვიმატი თამადა და თან მართალ ამბებს რო ყვება. ისაო ფიზკულტურის მასწავლებელი ვარო რა, ხო, ფიზკულტურის მასწავლებელი და სკოლის დირექტორმაო. დამავალაო, რომ ერთ-ერთ მასწავლებელსო, ეხლა შეგნებულად არ ვიძახი რომ მასწავლებელს. ერთ-ერთ მასწავლებელსო რაღაცა უნდა გადასცეო და სახლში ხომ მიდიხარო, ჩემი სახლის გზაზე ცხოვრობდაო. წინასწარ მეცილება. მაგარი ადამიანი. ხო და რომ მივედიო კაცო და დაუძახეო და გამოვიდაო ეს ქალბატონიო და რომ მივაწოდეო. რას ამბობო კაცო? რას ამბობო ანზო რო ეხლა სახლში ესე გაგიშვებო წამოყავა უნდა გალეილო. ბიჭო, ამ ქალბატონსო სახელი ქონდა გატეხილი ამ სოფელშიო და სახლში როგორ შევყვეო კაცო? ან ქმარმა არ მოვიდესო, არ ვიღაცა არ მოვიდეს. ან ჩემმა არ გაიგო. ან ჩემმა არ გაიგოსო და არ მივდიო და იმდენი იქნა მაინც ჩემი ყვანა ყავის დასალევათო რა. როგორ შევედი დავჯექი ყავა მოადუღა დაასხაო და კარების ხმა გავიღეო, გავიხედეო და ბეხლეთი, ხო ის კახეთში მაგადო ბეხლეთი ქმარი ყავდაო და კარები არ გაყო არ შემოვიდა. შემეშიდაო რა. ეხლა გაგებულიო ეხლა თავით როგორია მივიდე ცოლთან ერთად ყავას ავსვამ. რა გინდა ვიდა? ავდექი გავედიო და სათონეში წავედიო, სათონეშიო და სად დავიბალო არაფერი არ იყო თონეში ჩამწვერი შიგაო. მე ვთქვი ეხლა ეს საჭმელს შეჭამს ალბათ. იმაზე მოვიდა და შესვენებაზე და წავა. ჩო არ გამოვიდა თავზე არ დამადგაო კაცო. თავზე არ დამადგა ამ თონეშიო და რას აკეთებ აქაო აზორო და რა უნდა მოვეფიქრებინაო და ფაფხაჭელას ავჭამო. იქ რო რჩება. იქ რო რჩება პურზე და რას ამბობ მე შენი დედა 15 წელია პური არ გამოგვიწყია. რა ფაფხაჭელას აჭამო. აუ კარგია. კარგია, კარგი.